მოგესალმებით. მინდა გესაუბროთ კიდევ ერთ პროდუქტზე, iScout ფერომონი, ეს არის ფერომონიანი ხაფანგი. ამ სივრცეში სამიზნე მავნებელზე გათვლილ ფერომონს ვათავსებთ, რომელსაც მაღალი გარჩევადობის კამერა იღებს და აღზავნის ღრუბელში. შემდეგ ალგორითმი ამ მონაცემებს ამუშავებს და გვაწვდის მონაცემებს, ისეც როგორიც არის რომელ ფაზაში იმყოფება მავნებელი და ზოგადად რა რაოდენობით ან რა არეალში არის ის გავრცელებული. ეს მონაცემები ყველაზე კარგად ანაცვლებს როგორც აგრონომებისთვის, ასევე მენეჯერებისთვის სკაუტინგის პროცესს და მათ შეუძლიათ დისტანციურად შორიდან იცოდნენ თუ რა სიტუაცია არის მათ ბაღში მავნებლების გავრცელების მხრივ. სისტემის მონაცემები შეგვიძლია მივიღოთ როგორც ვებ პლატფორმაზე, ასევე სმარტფონის მეშვეობით. სისტემა არის სრულიად ავტონომიური, პორტატული, ის მუშაობს მზის პანელზე, რომელიც სტენის ელემენტს და ამუშავებს კამერას.